და თავიდან ძალიან დიდი პრობლემები ჰქონდა ზურგის ტვინის თიაქარი, თუმცა ეს არ იყო მარტო ერთი პრობლემა. მას ასევე ჰქონდა ძვლების არასწორი განვითარება. სამი ოპერაცია ჩატარდა, თიაქრის ოპერაცია და პლუს ბარძაყის ძვლების კორექცია ჩატარდა, თუმცა ამ ოპერაციებმა არანაირი შეღავათი არ გამოგვიტანეს, რადგან ყოველგვარი გამოკვლევის გარეშე ჩატარდა ეს ოპერაციები. აღმოჩნდა, რომ ნინის ბარძაყის ძვლებს არ აქვს შიგთავსი, ძვლების შიგთავსი, რის გამოც უფრო რთული მდგომარეობა დაგვიდგა. ჩვენ გავაგზავნეთ ძალიან ბევრ ქვეყნებში, ინგლისში, ამერიკაში, გერმანიაში, ავსტრიაში, გადავწყვიტეთ ჩვენ გერმანიაში წასვლა. საჭიროა ძვირადღირებული გამოკვლევა ნინისთვის და როგორც ძვლების კორექცია, ასევე ესაჭიროება შარდის ბუშტის გადანერგვა, რაც საკმაოდ ძვირი ჯდება, სადღაც $45,000-ამდე ჯდება ეს. თუმცა ჯერჯერობით წინასწარ არ ვიცით, რომელი ოპერაცია უფრო სასწრაფო იქნება და რომელი ოპერაციას უფრო წინ პირველს გააკეთებენ. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ჩვენ ნინუცას დასახმარებლად საქველმოქმედო კონცერტს მართავთ და მასში ვიღებთ მონაწილეობას. ჩვენ ძალიან ხშირად ვაკეთებთ ამას. მუსიკალური სტუდია ზიურის ბავშვები ხშირად სახლშიც სტუმრობთ ნინუცას ვუმღერით, ვუმასპინძლებით, ტკბილეული თანხითაც დავხმარებივართ. ვიცით, ამ ბავშვს აქვს ძალიან ბევრი პრობლემა და მე მჯერა, რომ თელაველები გვერდში დაუდგებით ამ ბავშვს და ამ პრობლემას მოვუგვარებთ. ჩვენ ვართ თელავის მოხალისეთა ჯგუფი. რამდენიმე ხნის წინ გადავწყვიტეთ, რომ მინისტრის ჩაგვეტარებინა საქველმოქმედო კონცერტი, მივმართეთ თელავის მერიას და მათი მხარდაჭერით ვატარებთ დღევანდელ კონცერტს. გავიგე ამ ღონისძიების შესახებ, საქველმოქმედო ღონისძიების შესახებ და ძალიან დიდი სიხარული მინდა გამოვთქვა. მთელი გულით მიხარია პატარა ნინოცას დასახმარებლად. თელავი, საყვარელი ქალაქი, რომელიც არაფერს არ დაიშურებს და ჩვენი ბავშვებით, ჩემი აღსაზრდელებით ძალიან ბევრი იღებს კიდევ მონაწილეობას, რომ დავეხმარებით პატარა ნინოცას, რათა შეძლოს მან გამოჯამრთელება.